გამარჯობა. დღეს მინდა ერთად ჩავუღრმავდეთ ძველი საბერძნეთის ერთ-ერთ უდიდეს პარადოქსს. აი დაფიქრდით, როგორ მოახერხა ხალხმა, რომელიც კლდოვან, რესურსებით ძალიან ღარიბ მიწაზე ცხოვრობდა, შეექმნა ცივილიზაცია, რომელმაც სამუდამოდ შეცვალა მსოფლიო? თუმბე პასუხი ხმელეთზე კი არა, ზღვაში იმალება. და აი ეს არის ზუსტად ის მთავარი კითხვა, რომელიც მთელ ჩვენს დღევანდელ გარჩევას გასდევს ფონად. როგორ, რა გზით იქცა გამოწვევებით სავსე ტერიტორია დასავლური ცივილიზაციის საძირკლად? ამაზე პასუხის საძიებლად მოდით ჯერ ვნახოთ, რა ხდებოდა უშუალოდ ხმელეთზე. ხო, სანამ ბერძნების საზღვაო თავგადასავლებზე გადავალთ, ჯერ უნდა გავიგოთ, რა მუბიძგა მათ საერთოდ ზღვისკენ გაეხედათ. და ყველაფერი იწყება იმ სირთულეებით, იმ გამოწვევებით, რომლებიც მათ მიწაზე ხვდებოდათ. უბრალოდ წარმოიდგინეთ სამყარო, სადაც მაღალი, უღრანი მთები ფაქტობრივად შეუძლებელს ხდის მეზობელ ქალაქში მოგზაურობას. მიწა კი იმდენად ღარიბი და კლდოვანია, რომ ოჯახის გამოსაკვებად საკმარისი მოსავლის მოყვანაც კი ურთულესი ამოცანაა. ანუ ხვდებით ხო, ეს რაღაც სამოთხე კი არ იყო, ეს იყო ყოველდღიური ბრძოლა გადარჩენისთვის. სულ უფრო და უფრო ცხადი ხდებოდა, რომ თუ განვითარება უნდოდათ, რაღაც სხვა გზა უნდა ეპოვათ. და აი, როცა ხმელეთი ფაქტობრივად ზურგს გიქცევს, რას აკეთებ? ბერძნებმა გაიხედეს იქით, რაც მათ გარშემო უსასრულოდ იყო. ზღვისკენ. მათთვის ეს უკვე უბრალოდ წყალი აღარ იყო. ეს იყო დაპირება, ახალი გზა, მომავლის შანსი. მათ გააცნობიერეს, რომ მათი ბედი სწორედ ამ ლურჯ ტალღებში იწერებოდა. აი აქ განსაკუთრებით კარგად ჩანს კონტრასტი. ერთ მხარეს ხმელეთზე გაქვს იზოლაცია და სიმწირე. მეორე მხარეს კი ზღვა გთავაზობს საკვების ახალ წყაროებს, ვაჭრობით გამდიდრების შანსს და რაც ყველაზე მთავარია, კავშირს გარე სამყაროსთან. მოკლედ, ზღვაში გასვლა რაღაც რომანტიკული არჩევანი კი აღარ იყო, არამედ პირდაპირ აუცილებლობა გახდა. გადარჩენის და, ნუ, განვითარების ერთადერთი გზა. კარგი, ბერძნებს უკვე აქვთ მოტივაცია, რომ ზღვაში გავიდნენ, მაგრამ ერთი უზარმაზარი პრობლემაა ცოდნა. აი, როგორ უნდა ააგო გემი, რომელიც ქარიშხალს გაუძლებს? ან როგორ უნდა იპოვო გზა უკიდეგანო ზღვაში, როცა კომპასი არ გაქვს? ამ კითხვებზე პასუხის გასაცემად მათ მასწავლებლები სჭირდებოდათ, ნამდვილი პროფესიონალები. იცით, იმ დროს ხმელთაშუა ზღვაზე ერთი ხალხი ბატონობდა. ნამდვილი პროფესიონალები, რომელთა გემებსაც არაფრის ეშინოდათ და რომელთა საზღვაო გამოცდილებაც ლეგენდარული იყო. აბა, ვინ იყვნენ ესენი? რა თქმა უნდა, ფინიკიელები, ისინი იყვნენ იმ დროინდელი ზღვის ნამდვილი მეფეები, უდავოდ. და ბერძნები, წარმოიდგინეთ, როგორც მონდომებული მოსწავლეები, ყველაფერს სწავლობდნენ მათგან. გემების აგების ტექნოლოგიას, ვარსკვლავებით გზის გაკვლევის საიდუმლოებებს, სავაჭრო გზებს. დარწმუნებით შეგვიძლია ვთქვათ, რომ ფინიკიელების გარეშე ბერძნული საზღვაო სასწაული ალბათ უბრალოდ არც კი მოხდებოდა. კარგი, ბერძნებმა ზღვა ითვისეს, მაგრამ მოდით ერთი წამით ისევ ხმელეთს დაუბრუნდეთ. გახსოვთ ის იზოლირებული ხეობები და მთები, სწორედ ამან შექმნა მათი საზოგადოების აბსოლუტურად უნიკალური სტრუქტურა. მოდით ვნახოთ, რა არის პოლისი. აი, უნდა გვესმოდეს, რომ პოლისი უბრალოდ ქალაქი არ არის. ეს ბევრად მეტია. წარმოიდგინეთ, ეს არის პატარა დამოუკიდებელი სამყარო, თავისი მთავრობით, თავისი არმიით, თავისი კანონებით. ათენი, სპარტა, კორინთი, თითოეული მათგანი სწორედ ასეთი დამოუკიდებელი, თვითმმართველი ერთეული იყო. და ეს დიდწილად სწორედ იმ მთიანი რელიეფის დამსახურებაა, რომელიც მათ ერთმანეთისგან მიჯნავდა. და აი, ზუსტად აქ იყრის თავს ჩვენი ამბის ორი მთავარი ხაზი. ერთი მხრივ ზღვაოსნობის დაუფლება და მეორე მხრივ პოლისის როგორც დამოუკიდებელი ერთეულის იდეა. როცა რომელიმე პოლისში მოსახლეობა იმდენად იზრდებოდა, რომ მიწა და რესურსები ყველას აღარ ყოფნიდა, მათ უკვე კარგად იცოდნენ, რა უნდა ექნათ. და იცით, ეს მართლა გენიალურად ასახავს ბერძნულ აზროვნებას. ბერძნული კოლონია, ანუ აპოიკია, არ იყო ვთქვათ რომის იმპერიის პროვინცია, რომელსაც იპყრობდა მართავ. არა, ეს იყო ახალი სრულიად დამოუკიდებელი პოლისი, რომელიც უბრალოდ კულტურულ და რელიგიურ კავშირებს ინარჩუნებდა თავის დედაქალაქთან. ანუ ეს იყო არა იმპერიის მშენებლობა, არამედ ქსელის შექმნა. აი უბრალოდ დაფიქრდით ამ რიცხვზე. 1500-ზე მეტი. ეს ხომ წარმოუდგენელი მასშტაბია. ფაქტობრივად, მთელი ხმელთაშუა ზღვის და შავი ზღვის სანაპიროები მოფინეს ამ პატარა დამოუკიდებელი ბერძნული სამყაროებით, რითაც თავიანთი ენა, კულტურა და იდეები მთელ მაშინდელ ცივილიზებულ სამყაროში გაავრცელეს. და აი მივედით მთავარ ყველაზე საინტერესო კითხვამდე. როგორ მოხდა, რომ სწორედ ეს დანაწევრებული, დეცენტრალიზებული, ზღვაზე დამოკიდებული სამყარო გახდა ფილოსოფიის, დემოკრატიის, თეატრის და მეცნიერების სამშობლო? და პასუხიც, როგორც ჩანს, სწორედ ამ უცნაურ პარადოქსშია. დამოუკიდებელი პოლისების ქსელმა, რომელსაც ზღვა აკავშირებდა, შექმნა იდეების გაცვლის, კონკურენციის და ინოვაციის ისეთი საოცარი გარემო, რომელმაც საბოლოო ჯამში მთელი დასავლური ცივილიზაციის საძირკველი შექმნა.